რატომა ზედმეტი სიმკამხდე საზიანო? როგორც ზედმეტი წონა, ასევე ზედმეტი წონის ნაკლებობაცაა საზიანო. ქრონიკული სიმკამხდე არის, როდესაც BMI არის 18.5 ქვემოთ. და ეს არ არის მხოლოდ ესთეტიური პრობლემა, არამედ შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემაც გახდეს. ამ დროს ხშირი არის სხეულის მასის დაქვეითება, ენერგეტიკული დეფიციტის გამო, რის გამოც ხდება ცხიმისა და სხვადასხვა კუნთების მონელება ჩვენს ორგანიზმში, ქსოვილების დაშლა, რის გამოც იღრობა თერმორეგულაცია, ხშირი არის ჰიპერტენზია, ანუ სიცივის აუტანლობა, ასევე სხეულში ხდება შაქრის ნაკლებობა, რაც ჰიპოგლიკემიას იწვევს, ასევე განვითარდება თაბრუსხვევა და ასევე სისუსტეებიც. ამ დროს ხშირი არის მინერალების და მიკრონუტრიების ნაკლებობა, რაც გამოიწვევს რკინადეფიციტურ ანემიას, თრომბოციტოპენიას, ანუ სისხლდენის რისკს, ლეიკოპენიას, ანუ ეს არის იმუნიტეტის შემცირება, რაც ნიშნავს თრომბოციტების ნაკლებობას, ენდოკრინულად ქალებში იწვევს მენსტრუაციის ციკლის დარღვევას, ესტროგენის შემცირებას და ასევე კაცებშიც ტესტოსტერონის შემცირებას, რაც გამოიწვევს, რომ უნაყოფოები გახდნენ. ასევე ლეპტინის, ანუ მადის მარეგულირებელის ნაკლებობას და ასევე კორტიზოლის, ანუ სტრესის რაოდენობის მომატებას. ხდება გულის შენელება, წნევის შემცირება, ასევე მინერალების ნაკლებობის გამო ხდება ძვლების შესუსტება, ოსტეოპოროზი და მოტეხილობის რისკის გაზრდა, რის გამოც გამოიწვევს, რომ მზდა შეფეხდეს ბავშვებსა და მოზარდებში.